სახალხო დამცველი პრეზიდენტს ნიკა გვარამიას შეწყალების თხოვნით მიმართავს ომბუდსმენის ოფისი მთავარი არხის გენერალური დირექტორის განაჩენთან დაკავშირებით შემოწმების შედეგებს აქვეყნებს, სადაც აღნიშნულია, რომ ნიკა გვარამიას საქმეზე სასამართლოს მსჯელობა როგორც მსჯავრდების, ისე სასჯელის განსაზღვრის კუთხით დაუსაბუთებელია. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ დაუშვებელია მედია მენეჯერის დასჯა მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისთვის, როცა სასამართლო ვერ ასაბუთებს მის პირად დაინტერესებას, თაღლითობას, ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას ან სხვა დანაშაულებრივ ქმედებას. სასამართლომ ყველა მნიშვნელოვან სამართლებრივ კითხვაზე პასუხს თავი აარიდა. შესაბამისად, ნიკა გვარამიას მიმართ გამოტანილი განაჩენი სამართლებრივი მსჯელობის, ანალიზისა და თანმიმდევრულობის უკიდურესი სიმწირის გამო შეიძლება შეფასდეს როგორც არსებითად დაუსაბუთებელი. საერთოდ არ იმსჯელა, თუ რა შემთხვევებში შეიძლება გახდეს მენეჯერის გადაწყვეტილება სისხლის სამართლებრივად რელევანტური და რატომ იყო ეს შემთხვევა ამ განზომილების მქონე, მიუხედავად იმისა, რომ სახალხო დამცველს მოცემულ საქმეზე წარდგენილი ჰქონდა დეტალური სამართლებრივი მსჯელობისა და არგუმენტაციის შემცველი სასამართლოს მეგობრის მოსაზრება. გარდა ამისა, ფაქტობრივი გარემოების განხილვისას სასამართლო დაეყრდნო ფარული საგამოძიებო მოქმედებით მიღებულ ინფორმაციას და ბოლოს მოსამართლემ არ დაასაბუთა გამოყენებული საპატიმრო სასჯელის არც სახე და არც ზომა. სახალხო დამცველი მიმართავს პრეზიდენტს, გამოიყენოს მის ხელთ არსებული შეწყალების უფლება მოსილება. სახალხო დამცველი ამბობს, რომ მთავარი არხის გენერალური დირექტორის განაჩენის გამოცხადებიდან მალევე საქართველოს პრეზიდენტთან კომუნიკაცია ჰქონდა. ლომჯარიას თქმით, შეხვედრაზე პრეზიდენტს დაუდასტურა, რომ მზად არის ნიკა გვარამიას საქმესთან დაკავშირებით სამართლებრივი გარემოებების თაობაზე ინფორმაცია მიაწოდოს. საჯაროდ პირველად გამოვიყენეთ იახ და პირველად მიმართე საქართველოს პრეზიდენტ შეწყალების მოთხოვნით. სალომე ზურაბიშვილთან ჰქონდა პირადი კომუნიკაცია, ადრეც დავადასტურე, სადაც მას განუცხადა, რომ მზად ვარ ამ საქმესთან დაკავშირებით შევხვდე და მივაწოდო ინფორმაცია სამართლებრივი გარემოებების თაობაზე, რასაც მან გადამიხადა მადლობა. თუმცა კონკრეტულად, ესე ვთქვათ, როზე და ადგილზე არ შევთანხმებულ ვართ და მე ჩემი შემოთავაზება ძალაში. ეს იყო დაახლოებით მალევე, როდესაც განაჩენი გამოცხადდა. აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი ნიკა გვარამიას შეწყალებას პრეზიდენტს კითხვა დღესაც დაუსვეს. იტალიაში ოფიციალური ვიზიტით მყოფმა სალომე ზურაბიშვილმა პასუხისგან თავი შეიკავა და თქვა, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე არ საუბრობს. ქვეყნის მთავარსარდალმა მედია მენეჯერის დაკავების შესახებ ღია პოზიცია მხოლოდ ერთხელ დააფიქსირა და თქვა, რომ ნიკა გვარამიას პატიმრობის შესახებ გადაწყვეტილება შეიძლებოდა სხვადასხვა ფორმით გადავადებულიყო და ის არ იყო პოლიტიკურად დროული. ჯერცი პასუხი არ მევალება, არ ვაკეთებ საზღვარგარეთ განცხადებებს შინაურ საქმეებზე და მითუმეტეს შეწყალებაზე, რომელიც არის ჩემი დისკრეციული უფლება. ქართული ოცნება კი ისე ვირწმუნება, რომ სასამართლო მედია მენეჯერის მიმართ დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მიიღო. მართველი გუნდის შეფასებით სახალხო დამცველის განცხადება დაუსაბუთებელია. ჩემი აზრით, ვინაიდან ეს ადამიანი გადაიქცა ნაცები სახალხო დამცველად და არა სახალხო დამცველის ფუნქციებში ზის და აქედან საერთოდ გავიდა, ეს მარტივი ასახსნია, ამაში ჭირდება. ის არის დღეს უკვე გადაიქცა სამწუხაროდ, მართლა ცუდია ჩემი მხრიდან ამის თქმა და ცოტა მძიმეც არის. ჩვენი არჩეულია და კიდევ იმედოვნებდით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნაცმოძრაობის და მისი განშტოებების წარმომადგენლები ძალიან ლობირებდნენ, ვიფიქრეთ, რომ კარგი დაუშვათ ეს ეგრეთ წოდებული კვოტა და ეს ადამიანი თავზევით ძალას იპოვნის და რაღაცნაირად შეიძლება იყოს ნეიტრალური. ვერ ქნა ეს ამ ადამიანმა და ეს არის მიზეზი. ძალიან სამწუხაროა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ ასეთი მიდგომები არსებობს, მითუმეტეს ომბუდსმენს ალბათ ყველაზე მეტად მოეთხოვება, რომ დაბალანსებული და სამართლიანი გადაწყვეტილებები და განცხადებები გააკეთოს თავისი მანდატის ფარგლებში. სინამდვილეში ის არა თავისუფალი ჟურნალისტი, არა თავისუფალი მედიის მენეჯერი, არამედ ჟურნალისტიკას ამოფარებული ნაციონალური მოძრაობის დამნაშავე ლიდერი გახლავთ. ეს გადაწყვიტა სასამართლომ. ნინო ლომჯარიას მოწოდებას იზიარებს ოპოზიცია. ამბობენ, რომ ახლა ერთადერთი გამოსავალია პრეზიდენტმა მედია მენეჯერის შეიწყალოს. თუმცა წავა თუ არა სალომე ზურაბიშვილი ქართული ოცნების წინააღმდეგ, ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს პროგნოზის გაკეთება უჭირთ. ყველა აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენ სახელმწიფოში ხვდება, რომ აქ არის შერჩევითი მართლმსაჯულების მაგალითი, რომ
ხელისუფლებას არ უნდა ერთ-ერთი აქტიური მებრძოლი ამ რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლი თავისუფლების სიტყვისათვის და თავ ზოგადად თავისუფლების დასაცავად ყოფილიყო გარეთ, ხო, და არ ყოფილიყო ციხეში. ამიტომ ეს სურვილი ჰქონდა ხელისუფლებას, რომ მისი იზოლაცია მოეხდინა და ეს არის პოლიტიკური ნიშნით გაკეთებული ნაბიჯი, ამაზე ყველათან ხდება. მაშინ, როდესაც ხვალ ევროპარლამენტი მიიღებს რეზოლუციას, რომელსაც მე დავარქვი ნიკა გვარამიას სახელობის რეზოლუცია, იმიტომ რომ სწორედ ნიკას დაპატიმრება იყო ის ბიძგი, რამაც გამოიწვია ამ რეზოლუციის დღის წესრიგში შეტანა ევროპარლამენტში. საქართველოს პრეზიდენტს სალომე ზურაბიშვილს აქვს ისტორიული შანსი, რომ ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებამდე გამოიყენოს მისთვის კონსტიტუციით მინიჭებული უფლებები. სრულად ხარს უჭერ სახალხო დამცველის განცხადებას, ვენდობი მის განცხადებას, ამიტომ რომ ეს არის არამხოლოდ მისი პოზიცია, არამედ ყველა ადგილობრივი თუ საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციების და ინსტიტუციების პოზიცია. ფიქრობ, რომ პრეზიდენტმა სახალხო დამცველის წინადება უნდა გაითვალისწინოს. ნიკა გვარამიას პოზიცია კი არ იცვლება, თავად პატიმარი მედია მენეჯერი სალომე ზურაბიშვილს შეწყალების თხოვნით არ მიმართავს. ნიკას პოზიცია თავიდანვე ცნობილი იყო, სანამ დაიჭერდნენ მანამდეც, ანუ ნიკა პირადად, ნიკას როგორც ოჯახი, პირადი ოჯახი, ისე ჩვენ მეორე ოჯახი მთავარი არხი არ ვაპირებთ, არც გაგვიკეთებია განცხადება ამის თაობაზე, თუმცა ინდივიდუალურად ადამიანებს ან ინსტიტუტებს თუ აქვთ ამის ინიციატივა, ეს მათი ინიციატივაა და გვესმის ჩვენ, რომ ისინიც ხედავენ პროცესებს, რომ ეს არის პოლიტიკად მოტივირებული და ძალიან ცუდია, რომ ნიკა გვარამი არის ციხეში, მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის. ნიკა გვარამიას ბურკილები სასამართლო დარბაზში მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძის გადაწყვეტილებით 16 მაისს დაადეს. პროკურატურა მთავარი არხის დამფუძნებელს ჯერ კიდევ რუსთავი ორის დირექტორობის დროს ტელეკომპანიის კუთვნილი ქონების დიდი ოდენობით გაფლანგვას, კომერციულ მოზყიდვას, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადებასა და გამოყენებას, ასევე უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავებოდა. მოსამართლის გადაწყვეტილებით გვარამიას 3 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიესაჯა.